Candidatul statut stand-a cavșirebit, Hatuna Samnidze, Hmaurianii Ganshadeba, opoziție, Zumhridan, critici, Sapuzueli Gahta. Samnidze este anertat, opoziționerii colegi, Hatia Decanui, Zesatza, critica Bendam, Kitsebendrom, Bolutrebis, Zaunile, Bit, deputate, Bit, Martul Partia, Sehmarebia. Cartul Ocnebașiki, opoziție, Ganshadeba, Bis, Agarukur, Trat, Matuis, Morigim, Kitsebulebarom, opoziție, Nazili, Europuli, Momauli, Sabotaj, Seceva. Macabul Adziam, Temit Virdabireteci. Levan, opoziția și შეიძლება პირდაპირ ვთქვათ, რომ დიდი ვნებათა ღელვა. Ახლა მათი სამიზნემაც სავარიგებში მყოფი ხათუნა სამნიძე და ხატია დეკანოიძე არიან. Დეპუტატები, რომლებმაც საჯაროდ დაადასტურეს, რომ ოპოზიციონერი კოლეგები ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში მაინც და მაინც ევროპული გზავნილებით არ ჩადიოდნენ. Თავის მართლებას არაევროპულ ქმედებებში ეჭმიტანილი პარტიის წევრი პატამან ჯგალაძე არაპირებს, მეტიც ფიქრობს, რომ სისულელი ამ თემის განხილვა თან ირიბად და ცოტა უხერხულად, იმასაც მიანიშნებს, რომ ამ აღიარებით სამნიძე დეკანოიძე შესაძლოა ქართული ოცნების ინტერესებსაც ატარებდნენ. Როგორი ეკლექტურიც არის ქართული ოპოზიცია, ასეთივე განცხადებები ისმის ორი დღეა ზოგისთვის საქართველოს და ქართველი ხალხის სახელით მოლაპარაკე ოპოზიციონერების საბოტაჟი ტრაგედია არ არის, ზოგიც კიდევ ამ ქმედებებში შემჩნეულ კოლეგებს სახელს პირდაპირ არქმევს. Სახელად მავნებლობა ქვია. Იმიტომ რომ თუნდაც ის რომ კანდიდატის სტატუსი მიიღო ოცნების პირობებში, როგორ შეიძლება ამას ხელს უშლიდე? Როგორ შეიძლება ეგრე ეგოისტურად უყურებდე რომ ოცნების სანამ ოცნება ხელისუფლებაში ამ სტატუსი არ მოგცეთ? Მიუხედავად იმისა, ამ ადამიანებს შეუძლიათ თუ არ შეუძლიათ რომ გავლენა მოახდინონ ევროკავშირის გადაწყვეტილებაზე, ამის მიუხედავად ესეთი ქმედება არის egoismi, არის ვიწრო პოლიტიკურ ინტერესებში მოქმედება, არის ქვეყნის ინტერესების დაზიანება. Ის თუ რაღაც ცალკეული რაღაც ოპოზიციონერები ან პოლიტიკოსები რაღაცას ამბობენ, აი უბრალოდ მათ სიმდისე იყოს ეს და ზოგადად კარგი იქნებოდა რომ ხათუნა სამიძე ან ხატია დეკანოიძე ეთერში დამსტარიყვნენ სადღაც, თუნდაც ჩვენ ტელევიზიაზე შეიძლება დავპატიჟოთ და იმასთან ვინც არის ეჭვმიტანელი ისიც დავპატიჟოთ და ერთად გავარჩიოთ ეს ამბავი. Მე არ მაქვს პრობლემა რომ პოლიტიკოსებს ჰქონდეთ განსხვავებული პოზიციები. Პრობლემა მხოლოდ იმაში ეს განსხვავებული პოზიციები საჯარო უნდა იყოს თუ პოლიტიკოსი ხარ. ხათუნა სამნიძეს, ხატია დეკანოიძეს თუ გონია და ასეთულიან რომ ისეთი გავლენა შეგვიძლია ხა ჩვენ ოპოზიციას ჩავალთ იქ ან გადავავადებთ ევროპის გაფართოებას ან დავაჭკარებთ ევროპის გაფართოებას, მე მგონია არასწორი აღქმებია რეალობის სინამდვილეში და ამან ხელი შეუწყო იმას რომ ქართულ ოცნებას ვეხმარებით ბჭყალებში ბნელ ოთახში შავი კატის დაჭერაში. Mimartul politicul, ძალას opozițiisgan, didi hani agar periucurs, mi tu pro imponzerom, poți să-l ძალის განმეობაში, ანუ როცა საქართველოს ისტორიულ გადაწყვეტილების მოოდინშია, როგორც თავად ამბობენ, ოპოზიცია მხოლოდ დესტრუქციით და ქვეყნის ევროპული მომავლის საბოტაჟით იყო დაკავებული. Ოპოზიციის ნაწილი ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებში ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ მმართველმა პარტიამ ამხილა. Მაშინ ამ თემაზე ყველა დუმდა, თუმცა უკვე დღეს ერთმანეთის მხილება თავად გადაწყვეტეს და ამ გადაწყვეტილების მოტივებზე ქართული ოცნების ლიდერებს საკუთარი ვერსიები აქვთ. ყველა უკლებრივ თითოეულ გამონაკლისის გარეშე ყველა მუშაობდა წელიწად ნახევარი ამ სტატუსის წინააღმდეგ. Ამის მომსწრე ამას არ ჭირდება დიდი კონსპირაციები და რაღაც დახურული შეხვედრების დან გამოტანა ინფორმაციის თან ისე რომ იმდენი გამბედაობაც არ აქვს სახელები დაასახელონ განა პირდაპირ თითშიშველენ ოპოზიციისკენ, მაგრამ იმდენი გამბედაობა არ აქვს რომ დაასახელონ ადამიანები რომლებიც მართლაც ამ ქვეყნის ღალატში იყვნენ ჩართული. Ეს წელიწად ნახევრიანი მონაკვეთი რა თქმა უნდა ჩაიწერება საქართველოს ისტორიაშიც, რომელიც აი ამ ოპოზიციის რეალური სახე და ამ რეალურ სახეს ქართველი აღმოჩენილი 2024 წლის არჩევნებში გასცემს პასუხს. ქართველი ხალხი ღალატს არავის არავის არ პატიებს. სამნიძე მეორე ხდება უკვე საკუთარი კოლეგების, ოპოზიციონერ კოლეგების ბულინგის ხერგლი. Პირველად ეს იყო, როდესაც მან მხარი დაუჭირა ლევან იოსელიანის კანდიდატურას და მეორე ახლა, როდესაც მან გაიმეორა ის სიმართლე, რასაც ჩვენ ვამტკიცებთ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რა თქმა უნდა, რადიკალური ოპოზიცია ჩართული იყო იმ აგიტაციაში, რომელიც მიმართული იყო კანდიდატის სტატუსის არ მინიჭებისკენ ჩვენი ქვეყნისთვის. ეს სიმართლე თქვა ხათუნა სამნიძემ და რა თქმა უნდა გამოიწვია დანარჩენი ოპოზიციონერების განაწყენება და ეს ბულინგიც არის ამის ლოგიკური გამოხატულება. Ჩვენ ამას ვამბობთ დიდი ხნის განმავლობაში, რა თქმა უნდა პირველ რიგში ნაცმოძრაობა,
Lelo, sva subiectivi, pirdapir iqvnen chartuli am qveqnisatsinavdebo kampaniashi. Ar viciis romeli motivit iqo nakanakhebi, tuntsa matkve simartle, ra simartle sa tven laparakobt, magram moutsodeb mat da araert opozitsionis, romelmats zustad icis, rom avangardshi am qveqnistvis, khasusvan. Ქვეყნისთვის დამაზიანებელი მოქმედებების არიან სტრატეგია აღმაშენებელი და ნაცმოძრაობა და მათი გაერთიანებული ეს რაღაც ახალი მამრებული ჯგუფი ლელო პარტია ნიკაგვარამია და ეს ხალხი ეს 100ა ყველამ ვიცით და თქვან თეთრზე თეთრი შავზე შავი ბოლომდე და არანაც ვიღაცეები დადიან ეხა ვინ რა გაიგოს ხალხმა კი ოპოზიციის წარმომადგენლები პრობენ ქვეყანას და ამბობენ რომ სტატუსი არ უნდა მივიღოთ ეს ამას ხო ერთი წელია ესეც ლაპარაკობ ჩვენ ეს ყველაფერი კი იმ ფონზე, როდესაც კანდიდატის სტატუსზე გადაწყვეტილების მიღებამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება. საქართველო ნოემბერში ევროკომისიის გაფართოებულ ანგარიშს წლის ბოლოს კი ევროპისგან მთავარ პასუხს ელოდება. უსმენდით მაკა აბულაძეს.